კოლაგენი ახალგაზრდობის ცილა. ის ასოცირდება გარეგნობასთან, ვიზუალთან. ესეც არის, მაგრამ მოდით შევთანხმდეთ, რომ ახალგაზრდობა ხომ მხოლოდ ვიზუალი არ არის. ახალგაზრდობა ნიშნავს, რომ გაქვს მყარი ძველები, კარგი მყესი, მინისებული სხეული კარგად არის, ანუ კარგი მხედველობა. ასევე კუნთი კარგ მდგომარეობაშია, გულიც კუნთია, ვენური უკმარისობა, გულის უკმარისობა, მერე ტროპიკული წყლულები სწორედ კოლაგენის დეფიციტთან მიდის. თუნდაც ლორწოვანი კარგ მდგომარეობაშია, პერისტალტიკა კარგად მუშაობს, იმიტომ რომ ნაწლავსაც თავისი კუნთური სისტემა აქვს. ასე რომ გადავწყვეტე დღეს 12 ოქტომბერს თბილისის 16 საათზე ჩემ პირად Facebook გვერდზე შორენა ედი შერაშვილი ვისაუბრო თემაზე კოლაგენის მნიშვნელოვნება 12-ვე სისტემისათვის, როგორი უნდა იყოს ეს უკანასკნელი და რამდენი ხანი უნდა დავლიოთ, რომ მივიღოთ ჩვენთვის სასურველი შედეგი. ვისაც საინტერესოა სილამაზე, ახალგაზრდობა ნატურალურად, ჩემო მიერ.